სახალხო დღეებში COVID-ის და ქართული პოლიტიკური უკვე ტრადიციული კრიზისების გარდა ჩვენი და პრინციპში მსოფლიოს ყურადღება ყაზახეთმა საკუთარ წვავე დაპირისპირებების გამო მიიპყრო. რეგიონში პოლიტიკური ვითარების გარდა ბიზნეს მედიისათვის საყურადღებო მოვლენები საქართველოსთვის, როგორც სავაჭრო პარტნიორ ქვეყანაში არსებული პროცესების გამო იყო და არის. სწორედ ამ თემით ვაგრძელებთ საქმიანი დილას ეთერს ნინი ლონგურაშვილი შემოგვერდება. ყაზახეთი რამდენიმე დღეა ყველაზე მწვავე კრიზისში არის, რაც კი ქვეყანას დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ ჰქონია. არეულობას ათობით ადამიანი ემსხვერპლა, ხოლო ქვეყანაში რუსული და კოლექტიური უსაფრთხოების შეთანხმების ორგანიზაციის სამშვიდობო მისია შევიდა. უცნობია კიდევ რამდენ ხანს გასტანს ქვეყანაში არსებული ვითარება. საქართველოსა და ყაზახეთს შორის სავაჭრო ბრუნვა არც თუ ისე დიდია. 2021 წლის 11 თვეში ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვა მხოლოდ 103 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. აქედან ქართული ექსპორტი 840 მილიონი 600 000, იმპორტი კი 18 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ყაზახეთიდან დადებითი სავაჭრო ბალანსი აქვს და ექსპორტი იმპორტს აღემატება. საქსტატის მონაცემებით 2013 წლიდან მოყოლებული ყაზახეთში ექსპორტი იმპორტზე მეტი იყო. რაც შეეხება უშუალოდ საექსპორტო საქონელს, მასში წამყვან ადგილზე მსუბუქი ავტომობილებია. 2021 წლის 11 თვეში საქართველოდან ყაზახეთში 190 მილიონ 700 000 ღირებულების ავტომობილები გავიდა. წინა წლებშიც ექსპორტში წამყვანი ადგილი მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტს ეკავა. ყაზახეთში საექსპორტო საქონლის ტოპათეულში ასევე შედის მინერალური წყლები, სპირტიანი სასმელები და ასევე ღვინოები. რაც შეეხება იმპორტს ყაზახეთიდან, მასში ძირითადად ნავთობპროდუქტები და სხვადასხვა დასახელების ინდუსტრიული პროდუქტი შედის, მათ შორის ხუთეულში არის მოვლის საშუალებები, ბუნებრივი აირი, ნავთობი, სატვირთო ავტომობილები და ტრანსფორმატორები.